Telavis municipalitetis administrațiului șenobidan, naționaluri mozdraobidan, sakrebulos, ceurebma, ucrainii sahemțipo drușe gadmopinesta, da, asevem, schlomis dațrebis țin, ucrainii se ronuli și imni gajgeres. Matit kmit am pormit, ucraina se rusetis taudas maga protestes. Opozițiului partii deputatebi paralel sau leben oreta sruațlis omistros, stai se neben sa cartolostui ucrainism hardaceras. Asevem, matit kmit, Ყველა ქართველის უვალია შეუერთდეს მსოფლიო სოლიდარობას უკრაინელი ხალხისადმი და უარი უთხრას ომს, ოკუპაციას და მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმას. Თელავის გარდა უკრაინის დროშები კახეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობებზე გადმოიფინა. Დღეს თელავის მუნიციპალიტეტის აივნიდან გადმოფინეთ უკრაინის დროშა. Დღეს უკრაინაში წყდება ჩვენი ქვეყნის ბედი, უკრაინის გამარჯვება იქნება საქართველოს გამარჯვება. Შესაბამისად, ამგვარი სოლიდარობის გამოხატვის გარდა ჩვენ გამოდივართ ინიციატივით. თელავში და კახეთის მასშტაბით დაიწყოს ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება ჩვენი უკრაინელი ძმების დასახმარებლად. დღეს ჩვენ ვერ ვიქნებით უმოქმედოდ. Არ შეიძლება ჩვენ გქონდეს ნეიტრალური პოზიცია, როდესაც ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. Ჩვენ გვაქვს ვალდებულება გვერდში დაუდგეთ უკრაინელებს, რადგან როდესაც ჩვენს ქვეყანას ედგა მძიმე დღეები აფხაზეთის ომის დროს, სამაჩაბლოს ომის დროს, ისინი ჩვენს გვერდით იდგნენ. უკრაინული ქვეყნის ტერიტორიაზე იკრებოდეს მეორე ქვეყანა და იარაღის ძალით სამხედრო მოქმედებები ცდილობდნენ და ცდილობდნენ წაართვას მას თავისუფლება. Ჩვენი სრულის სოლიდარობა უკრაინას, ჩვენს მოძმე ხალხს იცით, რომ პრაქტიკულად ქვეყნის უმაღლეს თანამდებობის პირების მიერ ყველა ერთობლივად გაკეთდა განცხადება, ყველამ დაგმო ცხადია ეს სამხედრო ინტერვენციები და ჩვენი სრული სოლიდარობა, რა თქმა უნდა.